Մարնաուլիս մունիցիպալիտետից ծիկի ակցիա գայմարտ ադիլոբրիվեբի ռայոնში მოსალოდნე ცვლილებებს აპროტესტებენ როგორც ისინი აცხადებენ აქციები მანამდე გაგრძელდება სანამ ხელისუფლება მათი საკითხით არ დაინტერესდება. დაჭერები ჩვენ გვემუქრებოდა ყველაფერი ესენით ვილად ღიჭდნენ სახლებში და ახლა პრეტენზია გამგებლობათ მინო ვის უნდა მას უნდა თუ ჩვენ ძმებს უნდა ვიცვით ეგ არ მინე ეგეთი ისა ეს არის ნაცმოძრაობის არავის არ უნდა ეს ერთ-ერთ კანდიდატად მოვიაზრები მე მოგახსნით წარმოგენდა ჩემმა პარტიამ რა პარტიამ რეწოლება გადაარჩენ საქართველოს ერთ-ერთი პარტია კოალიციაში შემოვალი მე გახლავართ ამ პარტიის სახელი საგრიბულოს წევრი მაჟორიტარი და ერთ-ერთი ფრაქციის თავმჯდომარე 2010 წლიდან ვდობა გამომიცხადა მე მარნეულის მოსახლეობამ ადგილობრივ არჩევნებში და გახლავართ მაჟორიტარი დეპუტატი და თავისთავად მაქვს პრეტენზია გამგებლობას როგორც მე ვიცი, გამგებლებს ნიშნავს საგრებულოს თავმჯდომარე, საგრებულოს თანხმობით. ხო. საგრებულოში არც ერთი კანდიდატი არ გამხდარა ჯერჯერობით. მიუხედავად იმისა, რომ არც კარგი გამგებელი არ გადავდგარა.